დილა მშვიდობისა ყველას და განვიხილოთ 91 ფსალმუნი. კარგი 13. კარგი. ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია იფარება თუ არის გაჩვენეთ ჩვენ დავით მეფსალმუნე ამ 91 ფსალმონში და ეხლა ვეგეთყვით რა ინფორმაციას. Ესე იგი, მოდი ბოლომ თავიდან ბოლომდე წავიკითხოთ კანონი 13 ფსალმონი გალობაი დავითისი დღისა შაბათისაი. ეცოთი. კეთილარს აღსარებაი უფლისაი. არ გამითიშო იოანე გთხოვრა. უნდა გაგიშო. კეთილარს აღსარებაი უფლისაი და გალობად სახელსა შენსა მაღალო. მიხრობად ცისკარს წყალობაი შენ. შენი და ჭეშმარიტებაი შენი ღამეთ. Ioane, mă ține de tine, ho ho, da, ha, ra. Atzalita sa salmoni saita, dahmita ibni saita, rametu mahare me da daba de bulita șenita upaloda, kmnilita, helta, e tic, o tic. Helimindo! Helta șenita ita viharebde. Ioane, kitulo, behada mișli, hezvehar, kitulo, mereșero. Au Marinus. Ერთი წუთი იოანე დაასაქმე რა და მერე რამე თუ მახარე მე და დაბადებულითა შენითა უფალო და ქმილითა ხელითა შენთაითა ვიხარებდე ვითარ განდიდდეს საქმენი შენი უფალო ფრიად ღრმა იქნეს ზრახვანი შენი კაცმა სულელმან არაც ნას და უგუნურმან არა გულის ღრმა ყოს ესე აღმოცენდებასა ცოდილისა თავითარცა თივაი და გამოჩნდეს ყოველი რომელი იქნან ურჩულოებასა რაითა მოისრნენ უკუნითი უკუნისამდე ხოლო შენ მაღალ ხარ უკუნისამდე უფალო რამე თუ ესე რამ ტერი შენი უფალო რამე თუ ესე რამ ტერნი შენი წარწმინდე და განიბნიან ყოველი რომელი იქნან ურჩულოებასა და აღამაღდეს ვითარცა მარტორქისა ნახე აი ნახე რა სამბობს ახლა და ამაღლდეს ვითარცა მარტორქისა რქაი ჩემი და სიბერე ჩემი ზეთითა პოხილითა დაიხილა თვალმან ჩემან მტერთა ჩემთაი და მათვის რომელნი აღდგომილ არიან ჩემზე და ბოროტებიდეს ეს მას ყურსა ჩემსა დავამთავრებ და მერე განვიხილავ მარტორქაზე მართალი ვითარცა ფინიკი აყვანეს და ვითარცა ნაცუ ლიბანისაი განმრავლდეს დანერგული სახლსა შინა უფლისასა ეზოთა შინა სახლისა ღვთისა ჩვენი საითა ყვაოდიან უფროისად განმრავლდეს სიბერესა საპოხისასა და ფუფუნეულ იყვნენ თხრობასა რამე თუ წრფელ არს უფალი ღმერთი ჩვენი და არა არ სიცრუე მის თანა ამენ ესე იგი მეგობრებო ცხვირი მან კიდევ აუკაცრავად ცხვირი და მოვიხოცო ესე იგი რა ხდება აქ არის მარტორქაზე საუბარი აქ იმ მარტორქაზე არ არის საუბარი რომელიც საპატრიარქოს ჩამოკიდებული აქვს იქ თავის სასახლეში არამედ აქ არის იმ მარტორქაზე საუბარი რომელიც ენოქის ციკში გვხვდება ანუ ცხვარი რომელიც მარტორქით იბრძვის ანუ ერთი რქით ხო ასევე ეწოდებოდა სავარაუდოდ აქ არის გამოყენებული სწორედ ამ მარტორქაზე არის საუბარი რომელიც მთელი სისტემის წინააღმდეგ იბრძვის ეს ცხვარი რომელსაც ერთი რქა აქვს და ამ მარტორქაზე ხშირად იყო საუბარი სავარაუდოდ ჩვენს წინაპრებში ასევე დავით მეფსალმუნე არ გეკონოთ რომ არის ცხოვრობდა იქ სადაც ახლა იერუსალიმი არამედ დავით მეფსალმუნე ცხოვრობდა საქართველოში საქართველოს ტერიტორიაზე და ქართული ენით საუბრობდა და ეს მარტორქა არის სწორედ ენოქის წიგნის თანახმად ის რქა რომელიც სამართლიანად იბრძვის და რომლის წინააღმდეგ მთელი მსოფლიო მასშტაბით ერთიანდებიან ეს მძარცველი და მკვლელი ხალხი და რომელსაც ვერაფერს ვერ უზავენ და რომლის გასასამართლებლად ანუ რომლის ბრძოლის დროს თვით მამაზეცი არის ჩამო ამ დედამიწაზე და რომლის ბრძოლის დროსაც მოითხოვენ მთელი ეს სამყაროსეული ხალხი
am martorcis ca să martorcis, anu martorca, martorca ziarari sau pariki de vârf, când vine ore, bromelis, sapatirco, ukidian, tauis, sasahleși, aramet, im tsuarze, romelis, sasahleși, irtirka, romelis, aris, mohsene, bulienokis, cicci. Da, tweet mama zeci, eritski, vera, șars, ver, mosteps, am. Am irtirkian, tsuars, anu martorcas. Da, ai am martor cazia sau bari mă gubre de psalmul meu tronza metert mete. Visa tu cat jadu aux ca te buli, visa min picrops om jadu aux masa jadu aris masa ca te buli an rai mesahise se ti tual gatualva itia iti samadam ierman ragat. Iki tot covel de psalmul meu tronza metert mete. Argic neva tu psalmul meu tronza metert mete. Otronza metrit mete psalmul, șamo ikidev gulze, an chai de ptanu am tacert, trilat, da sadme sultanat are, timidoro es, ghicat covelgari, boruti toalisagan, jadusagan, da ase shemdek. Asevek argiat hut coenz als am psalmul sau kithat dilit, da shemdek am psalmul hmamahlat sa ikithat, ercikat als da adept am lucis dros, da shemdek am als dalept. Ese tsrat kma unda kargia. Tu tkat arginat tanatarot es psalmuni, imitom mishnolovania, ekhla amas rato vambob, vitsit megobrebo, mishnolovania imitom dghes dgheobit. Ese gi zalyan mokhshirebulia es gatvalvebi, jadoebi, ragatsa shelotsobi da ase shemdeg. Imitom rom boroti uge gamzvinuarebulia, da rodesas boroti gamzvinuarebulia, iset ragatsebs aketebineps adamianebs, rom titonat tsarmo ugono mdgomareobashi arian, ugono mdgomareobashi. Dar rudesat sadamieni ugonom tkomareobashia, sheizeba tavis mezobels, an vigatsa sadamien dainakhos, sulats aritsnobdes. Ai ekhla me laifebs khov tser. Da vigatsam daminakhos, sheshurdes da ubralot moisuros jadokrebis meti ra aris am sakartveloshi. Tan ekhla momravlden skolebi mag jadokrobaze. Da ubralot usuros tsudi, an sheutkvas tsudi, an ragats ragats. Amitom autsilebelat sasurvelia რომ ჩვენ ეს 91 ფსალმუნი ვიკითხოთ ყოველდღიურად ინტენსიურად. აი ესე არის ჩემო კარგებო ყოველ ფსალმუნს თავისი დატვირთვა აქვს და ამ დატვირთვებს მე კი უნდა გასწავლიდეთ თქვენ, ამას უნდა სწავლობდეთ ყველაფერს ეკლესიაში მღვდლების მიერ, მაგრამ სამწუხაროდ ასე არ ხდება. Რომ მღვდლები გვასწავლიდნენ ჩვენ ასეთ რაღაცებს, კარგი იქნებოდა, იმიტომ რომ ჩვენ უფრო ფხიზელი ვიქნებოდით, უფრო გაძლიერებული, უფრო დაცული და სწორედ აი ამ საკითხებს ხშირად განიხილავდნენ მე-12 საუკუნეში, რაც მე ძალიან მომწონს და რატომაც გაფრთხინდა საქართველო არის ის, რომ ლოცვის ძალის საიდუმლოებებს ფლობდნენ მაშინ. Და ლოცვის ძალის საიდუმლოება არის მართლაც უმაღლესი, აი ახლა მოგიყვებით მე ერთ-ერთ ჩემი გამოცდილებიდან ერთ-ერთ სიუჟეტს, რომ როცა მართლა ლოცვას დიდი ძალა ჰქონდა. ესე იგი 2011 წელია და გამოსკდა ეს ინფორმაცია, რომ საკანში და ან ტყვეები არიან, ტყვეები იყვნენ პრინციპში ისინი, საკანში ხალხს აწამებდნენ და ეს რასაც უშვებოდნენ, კარგად იცით მეგობრებო. და ესე იგი დაიწყო ესეთი არჩევნების დროს დაიწყო გერმანიაში ესეთი აქცია, რომ იკრიბებოდნენ ფრანკფურტში, მიდიოდნენ ბერლინში და ხმას აძლევდნენ ახალ პარტიას, ეს იყო ივანიშვილის პარტია. Და როდესაც ეს გავიგეთ ჩვენ, რომ პატიმართა წამება მიმდინარეობდა, არსებობს ესეთი პატიმართა ლოცვა, რომელიც ხელში ჩამივარდა და როდესაც ავტობუსში, ალბათ ესე 60 კაცამდე ვიყავით, დიდი ავტობუსები იყო, ვითხოვე უფლება, რომ ნება მოეცათ ჩემთვის, მიკროფონი მოეცათ და ამ მიკროფონში განვაცხადე, რომ მოდი მე თქვი ყველამ ერთად ახლა წავიკითხოთ პატიმრის ლოცვა, თქო, რომ ის პატიმრები თქვათ, რომლებიც საკანში არიან, მათ მიუვიდეთ მე თქვი ეს შვება, თქო, და მართლაც მე ვკითხულობდი და ყველა თავის გულში კითხულობდა ამ ლოცვას, ხმამაღლა ვკითხულობდი, ისინი ხმამაღლა არ კითხულობდნენ ამ ლოცვას, მაგრამ გულში იმეორებდნენ და
საუცხება მოხდა, ანუ რამ, ანუ ზუსტად ერთ თვეში გამოუშვეს უამრავი პატიმარი. Ანუ შეიცვალა ხელისუფლება. Ეხა ნახე დამთხოვებ ზოგს დამთხოვების ჯერა, ზოგს ღმერთის ძალის ჯერა და მე მჯერა ღმერთის ძალის. Და დამთხოვების არ ჯერა, იმიტომ რომ ყველაფერი კანონზომიერია და ღმერთი ესე დამთხოვით და შემთხვევით არაფერს არ აკეთებს, ყველაფერს კანონზომიერად აკეთებს და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ 60 ადამიანმა როდესაც ერთ მონაკვეთში ერთად ილოცა, ამას იმხელა ძალა ჰქონდა რომ მართლაც გასჭრა ამან. Da, uamravi pati mat shor chemits mats gamoushes, romesats khonda 5 tseli shepardebuli gamoushes 3-3 tselze. Da romlis sabutebits gaakres, saertoda ar qopila turme, sakanshi ar qopila turme chemits mxtebi. A eseti ragatseebi xteboda im dros, am dros da qela droshi xteba eseti usamartlobebi megoreoda. Lotsvis zalas aks, zalian didi zala. Მე ვფიქრობ ჩვენ ჩემი აზრით ჩვენ უნდა გქონდეს ესეთი რამ და ამას მღვდლები უნდა გვეუბნებოდნენ ჩვენ რომ დააყენებენ და ალუჩინებენ პატრიარქისთვის და იმისთვის ჩვენ უნდა ვკითხულობდეთ ერთ ლოცვას მხოლოდ ყველა ერთად უნდა ლოცულობდეთ მამაო ჩვენოს ერთ საათზე ანუ რომელიღაცა კონკრეტულ საათზე უნდა დავთქვათ და წავიკითხოთ ყველა ერთად სულ ერთია სად ვიდგებით ამერიკაში, გერმანიაში თუ საქართველოში, თუ ყველა ერთ დროზე ერთდროულად წავიკითხავთ და გვეცოდინება რომ ჩვენ აი ამ ლოცვას ვკითხულობთ რამდენიმე ადამიანი, შეისმინება ეს ლოცვა მეგობრებო. Და ვფიქრობ თუ გაგვთქვა სურვილი ასეთი სახის, მოდი ესეთი რამ ვთქვათ, ჩემი მსმენელი ვინც არის და ვიზაც წამს ღმერთის ღამის 12 საათზე ღამის 12 საათზე თქვა ზოგიერთ ზინავს, მაგრამ თუ კი ის მოისურვებს რომ ჩვენ შემოგვიერთდეს ღამის 12 საათზე წავიკითხოთ ლოცვა, სწორედ რადგან 91 ფსალმუნზე გავჩერდით ხომ? Რადგან ჯადო არის საქართველოს თავზე და ჯადოქრობა არის საქართველოს თავზე, მოდი ერთად წავიკითხოთ ეს 91 ფსალმუნი ღამის 12 საათზე. ღამე რატომ არის ლოცვა, იცით კარგი მეგობრებო? აქ უკვე სიტუაცია დაწყნარებულია, უმრავლესობას ძინავს და უფრო ადვილია ამ ლოცვის შესმენა. თუ განსაკუთრებით თუ სანთელს დაანთებ, ეს რიტუალი არ თქვარი ხო? თუ სანთელს დაანთებ და ამ სანთელს წინ დადგავ და ზუსტად 12 საათზე დაიწყებ ლოცვას და ჩვენ ერთად დავიწყებთ ლოცვას, სავარაუდოდ საქართველოში ეს ჯადოები და ეს ყოველგვარი რაც ჯადო გაუკეთეს საქართველოს სულ ერთია ვინ და როგორ მოეხსნება. ნებისმიერ იმ ადამიანს რომელიც ამ ფსალმუნს წაიკითხავს მოეხსნება. მოდი ესე ვთქვათ, მე მაგალითად ვიწყებ დღეიდან 12 საათზე ვანთებ სანთელს და ვკითხულობ 91 ფსალმუნს. თქვენც თუ ამას იზავთ შემთან ერთად ძალიან დიდი ძალაა. ეხლა დაგემშვიდობებით მეგობრებო, რო არ გამიგრძელდეს ეს ლაიფი და იცოდეთ 60 და 91 ფსალმუნს აქვს ეს ძალა, ჯადოს მოხსნის ძალა. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.